ადამიანის სული და რელიგია, თოკო ჯვაროსანი. ჭეშმარიტი რელიგიის გაგება, რომლის შინაარსია აბსოლუტური სული, არსებითად გულისხმობს, რომ იგი არის რელიგია გამოცხადებისა, ხოლო წყაროან გამოცხადების არის ღმერთი, ცოდნა ანუ პრინციპი, რომლის შედეგადაც სუბსტანცია გვევლინება სულად, უსასრულო თვითდასრულებული ფორმის სახით, არის დასაწყისი თვითგანსაზღვრებისა. სული იმდენად არის სული, რამდენადაც იგი არის სულისათვის, და აბსოლუტურ რელიგიაში სული გამოავლენს არა თავის აბსტრაქტულ მომენტებს, არამედ თავის თავს. თუ აზროვნებას აღვიმაღლებთ აბსოლუტომდე, რომლის წარმოადგენს საერთო საფუძველს თავისუფლებასა და გონებას შორის არსებული ჰარმონიისას, ჩვენ წინაშე აღმოცენდება სისტემა განგებისა, ანუ რელიგიისა, ამ სიტყვის ერთადერთი და ჭეშმარიტი მნიშვნელობით. ჭეშმარიტი რელიგია არის ადამიანის ისეთი დამოკიდებულება მის გარემომცველ უსასრულო ცხოვრებასთან, რომელიც აკავშირებს მის ყოფას ამ უსასრულებასთან და წარმართავს მის ქმედებას. რელიგიას, რა თქმა უნდა, მოაქვს სარგებლობა, რომელიც დაკავშირებულია მომავალ ნეტარებასთან. მაგრამ მისი ყველაზე ძირეული და ბუნებრივი სარგებლობა ის არის, რომ იგი წარმართავს ჩვენს ზნეობას და შეგვაძლებინებს შესრულებას ჩვენ ამ ქვეყნიური დანიშნულებისას. შეგინაცვალე.